ეკონომიკური. არჩი არ მოგწონ ჩემ ვიდეოები და ჰა თქვენი ასეც და ისეც რა თქვენ გეუნებით ბიჭებო რა. არ მოგწონთ ხო? ეხა მოგწონება აშკარად. ეს ყაზახეთზე რო ლაპარაკობს ხო? განაცხადებული ციტრი ხაი ძალიან სპონტანურად. უფრო საღამო მოსკერა. როცა მზე ჩათეს. აჰა. ნუ. აჰა. ნუ. აჰა. ნუ. აჰა. ნუ. აჰა. ნუ. ძალიან ნუ. ო, кай треки შეიკრა. აუ, ძალიან кай იყო. გადაწყვეტილებს ვიღებს. აი, პროსტა რატო არ არის ეს კაცი кейსარი რა. ძალიან დიდი კაცი. როდესაც ორი ჩითება. როდესაც ორი სამყარო ერთმანეთს ხვდება. მიმწუხრისას, როცა ბინდი ყრის დღეს. სუმერკი ბაგოვაო ძალიან მაგარია. მერთების მიმწუხრი, ხო და ამ დროს აი რომ ბინდდება ეს მისტიური თემაა ძალიან ბინდის მოსვლა და ზის და გადახურებს სივრცეს და იღებს გადაწყვეტილებებს რა ჭამოს. ამეთია გაწყვეტილებას რა გამოიძახოს ხინკალი თუ ქაბა? გამოიძახე, გამოიძახე.